მოგესალმებით მეგობრებო, მოგიკითხავთ ყველას დიდი სიყვარულით. დღეს მოვედი ძალიან მაგარი რამე უნდა გაგიზიაროთ რა. არ ვიცი, აი მე მგონი ყველა ქალის პრობლემაა ეს და გეტყვით ახლა. თმის ჩვენისთვის მეგობრებო, აი ვინც ჩემსავით ესე გადაწეულ თმას ატარებს და გაგცვივდათ აი განსაკუთრებით აი ამ ადგილებში, მე უკვე წინასწარ წავისვი, დავიტანე ეს რაღაც, გაჩვენებთ მერე. იმიტომ რომ ძალიან რო არ გამეწელოს ვიდეო, ხო ხვდებით, იმიტომ რომ გრძელი პროცესია. ნახეთ აი აქ განსაკუთრებით, აი ნახეთ აი აქედან უნდა მოდიოდეს წესით, აი აქედან უნდა მოდიოდეს, აი ესე და ესე უნდა უერთდებოდეს, ხო? ფაქტიურად საკმაოდ კარგად არის გაცვენილი. ხო და აი ძირითადად ამ ნაპირებში წავის. წინ ჭირდება წასმა. არის დატესტილი, ნაცადი, მეგობრებო, ჩემ თავზე არა მაქვს მე დაცტილი. ცოცხალ მაგალითს გეტყვით, ჩემდას ქონდა ესე ერთ ადგილას გასცვივდა თმები და ასწავლეს ეს საშუალება. ამოუყვანა თმა. თქვენ წარმოიდგინეთ ამოუყვანა და ეს არის ჰინთია. აი, კარგად დააკვირდით, მეგობრებო, მე ვიდეოში რომ გაჩვენებთ ამას, იმიტომ გაჩვენებთ ხოლმე, რომ სათითაოდ არ მომიწიოს მე რომ კომენტარებში დაწერა. ამიტომ გაჩვენებთ და კარგად დააკვირდით, აი საკმაოდ, ნახეთ, საკმაოდ კარგად ჩანს ყველაფერი და თან ქართულათაც გეუბნებით. ჰინთია. ასე ქვია. ყველგან იყიდება თურქეთში ეს ჰინთია, მარკეტებშიც იყიდება, აფთიაქებშიც იყიდება, ანუ ხელმისაწვდომია რა. ეხლა გასწავლით იმას, როგორ უნდა წაისვოთ ადვილად, იმიტომ რომ საკმაოდ როგორ გითხრათ, აი წებოვანი სტრუქტურაა გაჩვენებთ. ეხლა აქ თქვენთან ზეთოვანი გამოჩდება და თითქოს ისეთი შთაბეჭდილება შეიძლება დაგჩეთ, რომ ადვილია წასასმელად, მაგრამ ურთულესი წასასმელია, მეგობრებო, ურთულესი, რაღაცნაირი წებოვანია და აი ესე თმას რო ეხება, ხო, უკვე ძალიან რთულია. ამიტომ იმისათვის, რომ უფრო ეფექტურიც იყოს, წასასმელათაც ადვილი იყოს, უნდა იყიდოთ სამედიცინო სპირტი. მეცადეთ, აი ნახეთ, უნდა იყიდოთ სამედიცინო სპირტი და გააზავოთ ერთი ერთზე. რატომ ეხლა ესეთ შეგიძლიათ გამოიყენოთ, აი პირდაპირ შეგიძლიათ წაისოთ, მაგრამ დამიჯერეთ, ძალიან გაწამდებით, ურთულესი წასასმელია და მითუმეტეს ეს უნდა მოხდეს ძირებზე აუცილებლად, იმიტომ რომ ძირებიდან უნდა ამოვიდეს, ხო, თმა? ამიტომ სპირტში როდესაც აზავებთ, ხო, წასასმელათაც ადვილია და თან სპირტი ხსნის ფორებს, მეგობრებო. სპირტი ხსნის ფორებს და ამიტომ უფრო ადვილად აღწევს კანში აი ეს ზეთი. გაითვალისწინეთ, არ ვიცი თუ დამიჯერებთ, იმიტომ რომ ნაცადია უკვე, როგორც გითხარით, ჩემთან გამოიყენა ზუსტად ეგრე ურჩიეს, რომ გირჩენიო რომ სპირტში შეაზავო ესო და თქვენ წარმოიდგინეთ თმა ამოუყვანა. ასე რომ მეც ეს პრობლემა მაქვს ზუსტად. რამდენ ხანში ერთხელ შეგიძლიათ რომ წაისვათ ეხლა? შეიძლება კითხვა გაგიჩნდეთ. ყოველდღიურად რომ წაისვათ, სიმართლე რომ გითხრათ, ეხლა მოგიწევთ ყოველდღე თმის დაბანა, თავის დაბანა ხუასია და ეს თქვენს თმას დააზიანებს უფრო მეტად. ხშირი დაბანვა იცით, რომ მაინცდამაინც თმისთვის არ არის სასარგებლო. ამიტომ დაბანიდან დაბანამდე, მე მაგალითად ორ დღეში ერთხელ ვიბანხოთ, ორ დღეში ერთხელ საკმარისია, სრულიად საკმარისია. ოღონდ აი ხლა მე ხო დავიტანე აი ეს საშუალება, ხო დავიტანე და აი ესე მერე მასაჟის სახით კარგად დაჟე. შეგიძლიათ რა გააკეთოთ, იცით? აი ხელზე დაიტანოთ უბრალოდ, აი ესე და შიგნით კანში რომ შეაღწიოს.
აი როდესაც გამოიყენებ, დაიწყებთ ამის გამოყენებას, ხოლო თქვენ თვითონვე მიხვდებით როგორი წებოვანი სტრუქტურა. აქაც წავისვა მაინც ყოველი შემთხვევისთვის, მოხდეს ცოტა არაუშავს. ამიტომ სპირტით ყველაზე კარგია, მეგობრებო. შეგიძლიათ გამოიყენოთ ახლა ეს ზეთიანი ისინი, რა ქვია, ზეთიანი თითები, ხო? შეგიძლიათ დაიტანოთ წარბებზე, ოღონდ აი საათის საწინააღმდეგო მიმართულებით, ანუ ესე კი არა როგორც წარბის მიმართულება, პირიქით, აი პირიქით, რომ შიგნით შეაღწიოს, ნახეთ, შიგნით უნდა შეაღწიოს აი ამ ზეთოვანმა სტრუქტურა. ხვდებით? ოღონდ სპირტს როდესაც გამოიყენებთ, ხო, ძალიან ფრთხილად, წარბებზე არ გინდათ სპირტიანი, არ გინდათ რომ წაისოთ, არ გინდათ. არ ვიცი, წამწამებზე ვერ გეტყვით, მეგობრებო, იმიტომ რომ წამწამებზე ახლა არ ვიცი თვალში რომ მოგხვდეთ საერთოდ რა რეაქცია, რა რეაქციებს გამოიწვევს, ნამდვილად ამას ვერ გირჩევთ, რაც არ ვიცი, არ ვიცი, მაგრამ წარბებზე შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ აი ეს საათის საწინააღმდეგო მიმართულებით, ანუ წარბის ფორმის საწინააღმდეგოდ კარგად, კარგად დაიმასაჟეთ იმ დონემდე, რომ აი კარგად დავიდეს ძირებამდე რა. აი ეს თურქეთშიც, რა თქმა უნდა, გადაცემებში მე რო ვუყურებ ხოლმე, რეკომენდაციას იძლევიან აი ამ ჰინდიაზე. ძალიან კარგია, ძალიან ეფექტურია. პრინციპში ცოცხალი მაგალითი გითხარით, ხო? რო ჩემთან გამოიყენათ, ხო? მოიცილეთ აი სალფეტკით, მოიცილეთ აი ესე ზედმეტები აი აქ შუბლზეც, რო არ მოგივიდეთ მერე შუბლზე ბეწვები და მე არ დამაბრალოთ. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს რჩევები. აი ესე სალფეტკით, სალფეტკი რა, ტუალეტის ქაღალდი მაქვს. აი ესე გაისუფთავებთ. პრინციპში ბეწვი სადაც ამოსასვლელია, იქ ამოადა, სადაც არა, არა, არ ამოიყვანს, არ ამგონია. თმას ამოიყვანს, ეხლა სადაც აქ ეხა თმის განლაგება ესეთია და აქ ამოიყვანს, ხო? წარბის განლაგება აქ არის და აქ ამოიყვანს და იმის იქით, ეხლა არ ვიცი, სახეზე, სახეც მიდრეკილია პრინციპში ბეწვის ამოსვლისკენ, მაგრამ ფრთხილად იყავით მაინც, რა ვიცი რა. მე არ დამაბრალოთ მერე. მოამოგივიდეთ ბეწვები სადმე არასასურველ ადგილას. აი ასე მე მგონი რომ ძირამდე, აი იცით რა არის, რისი თქმა მინდა, თმაზე უფრო მეტად იგლისება სიმართლე რომ გითხრათ, ვიდრე იმაზე, რა ქვია, კანზე. ამიტომ არის რა აი სპირტი, მე რომ გასული ვიყავი, მე სპირტი ვერ ვიშოვე აფთიაქში სიმართლე რომ გითხრათ. არ ქონდათ სადაც ვიკითხე, იქ არ ქონდათ. აი იქ წადიო სადღაც მიმასწავლა და ეხლა იმ შიშორეს რა წამიყვანდა, უკვე სახში ბრუნდებოდი და დამეზარა, მაგრამ აი აქ რო კოლონიები იყიდება, კოლონიას რო ეძახიან დასპირტული რაღაცა, არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენოთ, არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ მანდ ურევენ ესენციებს და თქვენი თმისთვის უფრო იქნება დამაზიანებელი. რა ვიცი, ღმერთმაიც ის კიდე რას ურევენ შიგნით, არომატიზატორებს, ესენციებს, ხო ხდები? არავითარ შემთხვევაში, მე ერთი პერიოდი ვიფიქრე, ხო არ გავაზავო იმაში თქო, მაგრამ შემეშინდა მერე მაინც, რა ვიცი, უფრო უარეს შედეგი არ მივიღო მერე. სამედიცინო სპირტი, მეგობრებო, მხოლოდ და მხოლოდ სამედიცინო სპირტი, მეტი არაფერი. ბევრჯერ მიწევს გამეორება, იმიტომ რომ ზოგისთვის არ ვიცი, შეიძლება გადახოვით უყურებენ ხოლმე და ზოგისთვის არის გაუგებარი ხოლმე და ამიტომ მიწევს რამდენჯერმე გამეორება. აი ასე რამდენი ხანი, არ ვიცი რამდენი ხანი მომიწევს ახლა აი ამ პროცედურის ჩატარება, მინდა რომ ესე დაბანიდან დაბანამდე წავისო და მერე ნახოთ რამდენ ხანში ამომივა თმები, უკვე რომ დაიწყებს ამოსვლას, ხო, ხო, შესამჩნევი იქნება, პატარა ბუწუწები, ბუსუსები, ბუწუწები, ხო, პატარა ბუწუწები რომ წამოვა, უკვე ესე იგი
მოქმედებს ეს. Და გაგიზიარებთ ყველაფერს, რამდენ ხანში მოხდება ეს პროცესი, რამდენ ხანში დაიწყებს თმა ამოსვლას. აი ასე, მეგობრებო, ამის თქმა მინდოდა თქვენთვის, ამის გაზიარება მინდოდა თქვენთვის. ფიქრობ, რომ ძალიან სასარგებლო ინფორმაცია მოგაწოდეთ, ვისაც ეს პრობლემა გაქვთ, ანუ გაცვენილი თმა გაქვთ, გამოიყენეთ აი ეს საშუალება. გამოცდილია, დატესტილია და ზუსტად ვიცი, რომ თმა ამოყავს. ეხლა ჩემ თავზეც დავტესტავ და ნახოთ, რამდენ ხანში ამოიყვანს. მერე სპირტს რო ვიყიდი, კიდე უფრო ალბათ, ჰა, სპირტში როდესაც ურევთ თურმე, ამას აჩქარებს პროცესს, ხვდებით? ო, ვეღარ გითხარით ახლა წეღან, პროცესი ჩქარდება უფრო. ესენელი პროცესი მიდის, იმიტომ რომ საკმაოდ უხეში სტრუქტურაა და გვიან აღწევს კანში. აი ამიტომ ფიქრობ, რომ ყველაფერი გასაგებად ავხსენი და უნდა დაგემშვიდობოთ ახლა, მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ინფორმაცია, რაც გაგიზიარეთ, დამილაიქეთ, თხოვნა იქნება მხოლოდ და მხოლოდ, დალაიქეთ, მეტი არაფერი, თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა. თუ არა და რა ვიცი, თქვენზეა უკვე დამოკიდებული. კარგად იყავით, მაგრად იყავით, შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. აბაჰე და აბაჰო. ნახვამდის.